ხელვაჩაურის მერიამ საშტატო ნუსხისა და თანამდებობრივი სარგოების დამტკიცების შესახებ დადგენილებაში ცვლილებები შეიტანა. დოკუმენტი შესაბამისობაში მოვიდა საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებასთან, რომლის მიხედვითაც საჯარო სამსახურებში შრომის ანაზღაურება 2024 წლიდან 10%-ით გაიზარდა. ცვლილებებს ოპოზიცია მხარი არ დაუჭირა. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ საკრებულოს გადაწყვეტილებით ხელფასების მატება გასული წლის ბოლოსაც განხორციელდა. წინა წელი დავამთავრეთ ხელფასების ზრდით და ეს წელი დავიწყეთ ხელფასების ზრდით. დღის წესრიგიდან, ავი ხუთი საკითხიდან სამი ხელფასების დასახებოდა და ამ დროს ადამიანები, რა ვიცი, სახში წვიმს, შეშით მომარაგებას ითხოვს, გადახურვას ითხოვს და ყოფითი პრობლემებზე არავინ არაფერს არ ამბობს, რა. როცა ჩვენ ამაზე საუბრობთ, გვეუბნებიან, რომ აი პროგრამა მუშაობს. როგორც იცით, კანონმდებლობასთან შესაბამისობაში 10%-იანი ზრდა არის გათვალისწინებული. ჩვენ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტმა არსებულ კანონთან შესაბამისობაში მოვიყვანეთ ბიუჯეტურად ცვლილება.